სანისის ომში მას 4000 კაცი ახლდა მხოლოდ. 35000 ირანელის წინააღმდეგ. წარმოიდგინეთ თბილისის დინამოს სტადიონზე 4000 კაცი. სადმო თავსდება, შეიძლება სტადიონს არც კი შეეტყოს ესა. მათი იქ ყოფნა. როგორც ახლა და ახლა ირკვევა 1921 წელსაც კი თითქმის არც ერთი ბრძოლა არ წაუგიათ ქართველებს. ომი წააგეს. მე ძალიან გირჩევ თქვენ წაიკითხოთ გენერალ გიორგი მაზნიაშვილის მოგონებები, შესანიშნავი მოგონებებია ესა, დიდწილად ობიექტური, თუმცა არის ჩემი აზრით რაღაც გარკვეული კომპრომისებიც იქ ფაქტებთან, მაგრამ დიდწილად ობიექტური წიგნია და იქ არის აღწერილი ის ვითარება, რამაც გამოიწვია საქართველოს დამარცხება ამ ომში, რაც ჩვენ ძალიან ძვირად დაგვიჯდა 70 წლიან ესე დაქვემდებარებად და პრაქტიკულ მონობად. ვახტან გორგასალსაც ზუსტად იგივე დაემართა, მე ვაგრძელებ რეზი თვარაძის ციტირებას. ბრძოლებში სასწაულებრივ გამარჯვებათა მომპოვებელმა ხელმწიფემ ომში დამარცხებით გაასრულა სიცოცხლე და მისი სიკვდილის შემდეგ მეფობა გაუქმდა საქართველოში. ხანი რომ გამოხდა, იმასაც მივხვდი, თურმე მარტო ოდენ ბრძოლებსა და ომებში როდი იჩენს თავს ეს ჩვენი ბუნება. და დასკვნა, ნახეთ როგორ საინტერესოა. აგერ ჩვენს თვალწინ ყოველდღიურ ყოფაშიც იგივე მეორდება. წამოვიწყებთ რაიმე საქმეს, ვეკვეთებით გასაკეთებელს, პირველ საჩინო შედეგებსაც მოიპოვებთ ხოლმე ჩვეულებრივ. გაივლის გარკვეული დრო, გრილდება გული, დუმდება ნებელობა, გვიმტყუნებენ ნერვები. თითქოს გუბეზრდება ის ჩვენივე წამოწყებული საქმე და უმეტეს შემთხვევაში თვალწინ ხუხულასავით გვენგრევა ნაამაგარი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თვისება. გვინდა ჩვენ რომ ჩვენი შვილები დაგვემსგავსონ ჩვენ ასეთ ამბავში. ჩემ თავს ვეკითხები ამ ცუდას, აი ესე საჯაროდ, მინდა მე რომ თქვენ ასეთები იყოთ. და რას ვაკეთებ მე საიმისოთ, ან ჩემი თაობა რას ვაკეთებ ჩვენ ყველანი საიმისოთ, რომ ეს ასე არ იყოს და იყოს უკეთესად. შემდეგი მომენტი ეს არის თათქარეძეობა. ამაზე აკაკი ბაქრაძეს აქვს შესანიშნავი წერილი, რომელიც ეხება არაფრობის, სოციალური არაფრობის უარყოფას. მე აღარ ჩამოვთვლი ახლა აქ თათქარეძეობას რა თვისებები ქმნის, თვისებათა რა გამა ქმნის. თვითეული კულტურული ქართველისთვის ალბათ ცნობილი ამბავია ესა, თუმცა თაიგული სისტემა აი ამ უარყოფითი თვისებების არის დამღუპველი ჩვენთვის. გახსოვთ ილია ჭავჭავაძე შესავალშივე 4ჯერ თუ 5ჯერ ამბობს, ეტყობა რომ ქართველია. რა სამარცხვინოა და რა სევდის მომგვრელია ეს ყველაფერი. ილიას ეჩხუბებოდნენ კიდეც ამის გამო. რატო წერ ამას შენ? რატო ამბობ ამას შენ? დავით გურამიშვილსაც ეჩხუბებოდნენ ამის გამო. ქართველი ჩხუბობს არა იმისთვის, რომ გამოასწოროს მდგომარეობა, ზუსტად შეაფასოს რა სჭირს და უწამლოს ამას. ის ჩხუბობს იმიტომ, რომ ეს არ ითქვას. რა იმედით კი, მაგრამ არანაირი იმედი აქ არ შეიძლება არსებობდეს, რომ თავისით გამოსწორდება ეს ყველაფერი. შემდეგი თვისება ეს არის ორგულობა. მაგალითად, დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი ამბობს: ნათესავი ქართველთა ორგულ ბუნება არს პირველიდანვე თვისდა უფალთა. რა ძნელი წასაკითხია ესა. მაინც ჩქარობ გითხრათ, რომ ქართველებში უზარმაზარი ღირსებებიც არსებობს. მივალთ ჩვენ ახლა იქამდე და მოკლედ ამასაც ვახსენებთ, რა საკვირველია და ის რო არ იყოს, ეს უკიდურესად ძნელი აღსაქმელი და წასაკითხია, მაგრამ ჩვენ თვალი უნდა გაუსწოროთ ამას. თუ არ გაუსწორებთ თვალს, თუ სახელს არ დავარქმევთ, აი როგორც ინგლისელებმა იციან ხოლმე სახელის დარქმევის პოლიტიკას არქმევენ ისინი ამას, ესე არაფერი გამოვა. რამე თუ რაჟამს განდიდნენ, განსუქნენ და დიდება ჰპონ და განსვენება, იწყებენ განზრახვად ბოროტისა, ვით არცა მოგვითხრობს ძველი მატიანე ქართლისა და საქმენი აწ ხილულნი. ანუ ისტორიკოსი ამბობს ამ შემთხვევაში, რომ ძველათაც ასე იყო და ახლაც ასეო. შემდეგი მომენტიც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს გახლავთ
ვნების დიდი ინტენსიურობა, იმპულსურობა, უცნობობა, როგორც მონღოლები გვეუბნებოდნენ ჩვენ ხანდახან. მონღოლებთან ერთად დავით ლაშასძე გაცილებით მრავალრიცხოვანი მტრის წინაშე აღმოჩნდა ერთ ჩვენ ერთ დღეს. საქართველო უკვე დაპყრობილია და დავით ლაშასძე მონღოლთა ჯარში იბრძვის. მონღოლები ბრძოლას თავს არიდებენ, იმიტომ რომ შეეჩეხნენ გაცილებით მრავალრიცხოვან მოწინააღმდეგეს და იღებენ უკან დახევის გადაწყვეტილებას, მაგრამ აქ დავითი გაკერპებული ისეთი თავგამოდებით აცხადებს: არა არს წესი ჩვენ ქართველთა, უკვე რა ვიხილოთ მტერი ჩვენ კერძო მომავალი, შეუბმელად ზურგი შემოვაქციოთ, დაღა თუ იყოს სიკვდილი. ეს წერია ასლოვან მატიანეში, მე-14 საუკუნის ისტორიკოსის ნაშრომია ეს, ჟამთა აღწერლის ნაშრომი. მისი არც სახელი ვიცით, არც გვარი ჩვენ, თუმცა ერთ-ერთი დიდებული ისტორიკოსია ქართველი ეს. როგორ უნდა შევაფასოთ ახლა ეს სიტყვები? ბევრ ქართულ სახელმძღვანელოშია ნახსენები ეს, როგორც ღირსება. ნახეთ რა მაგრათ ამბობს: არ არის ქართველების წესი, რომ ზურგი შევაქციოთ მტერს. კი, მაგრამ კონტექსტი ხო უნდა გავითვალისწინოთ ამ სიტყვების. ვისე უბნები ამას შენ? მონღოლებს ეუბნები, რომლებსაც არაერთგზის უჩვენე ზურგი. ეს ფაქტია. და რა დროს ამბობ ამას? როდესაც არის რეალური საშიშროება დაღუპვის და მონღოლებმა მიიღეს გადაწყვეტილება უკან დახევის. ამ სიტყვებს ჩვენ ხშირად ვახსენებთ ხოლმე. მაგრამ არ ვახსენებთ მერე რა უწერია ჟამთა აღწერელს. აი რა უპასუხეს მათ: არაიცი რასა იქმ, თქვენ ქართველნი უცნობონი ხართ და არაიცით საქმე. როგორი განაჩენია ესა? არა იცით საქმე. და მერე წაავლეს ხელი და გამოარიდეს იქ ბრძოლის ველს. ცხადია, ის ვერ შეებრძოლა მოწინააღმდეგეს. გათითო კაცება შემდეგი ამბავი. ამაზე ილია ჭავჭავაძე ლაპარაკობდა დაახლოებით 125 წლის წინ, ალბათ თუ მეტის არა, წერილში ზოგიერთი რამ. განთვითეულდით, ცალცალკე დავიშალენით, ასო-ასო დავიჭერით და მაგ განთვითეულებამ, ცალცალკეობამ ყოველგან და ყოველი სფერში ის საქმე გვიყო, რაც ეზოპეს ზღაპარში თვითეულს წკეპლას მოუვიდა, ერთად ძნელად გადასამტრებს. და ასე და ასე შემდეგ, აღარ გავაგრძელებ ახლა მე აქ ამ საუბარს. ილია ჭავჭავაძე სხვაგანაც ეხება ამ ამბებს. გახსოვთ ალბათ რა, აჩრდილში ეხება ამ ამბავს. აგერ ორ სამ კაც რაღაც უგძნია, ქვეყნისა სახსრად ერთად მოდიან, ერთი საქმისთვის გაუგვიძნიათ და ერთმანეთს კი არენდობიან. და ბოლოს ამბობს: თვითშველიან მას, რასაც ებრძვიანო თავიანთი განთვითეულობით და განცალკევებულობით. განა ასევე შესაძრწუნებელი არ არის იგივე ჟამთა აღწერელს, რაც უწერია: ყოველი ერი იქმოდეს სიბილწეს, ანდა არავინ იყოფოდა სიმართლის ყოფელი. და ისევ ილიას რო დაუბრუნდეთ და ისევ აჩრდილს გავიხსენოთ: აქ არვის დიდსა თუ პატარასა, ქვეყნის ტკივილით არს ტკივა გული. იგივე ილია ამბობდა, რომ მე ყველას პირზე აკერია და სიტყვა ნაცვალ სახელი ჩვენ არავის. სულხან საბას იგავი გახსოვთ? მოშუღლარი ძაღლები. ძაღლები რაღაცა ლეშს მიირთმევენ. მიირთმევენ, ნამეტანი კარგი სიტყვა ამ შემთხვევაში. ამ დროს მგელი გამოჩნდება. ეს ძაღლები თავს მიანებებენ ამას და საერთო ძალით იმ მგელს გააგდებენ და მერე მოდიან და აგრძელებენ ამ ამბავს და ერთმანეთს ეჩხუბებიან და კბენენ და არის ერთი ამბავი. მე ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, რომ ამიტომ ხომ არ დაწერა ეს იგავი სულხან საბამ, რომ გვითხრას ჩვენ: ძაღლებიც კი ხვდებიან საერთო მტრის წინააღმდეგ გაერთიანების აუცილებლობას. და ჩვენ ძალიან ხშირად ვერ ხვდებით ამას და ვიღუპავთ თავს.
ახლა ბევრი რამ ჩამოთვალეთ ჩვენ, მაგრამ მოდი უცბად ესე თეზისურად ვახსენოთ. დროის გაუფრთხილებლობა მაგალითად. ჩვენ ძალიან დიდ მინუსად უნდა მივიჩნიოთ საკუთარი ცხოვრების ის, რომ დროს არ უფრთხილდებით. ბევრი სხვა რაღაც კიდევ შეიძლება დავასახელოთ, თუმცა ძალიან ესე თვითგვემაში რომ აღარ გადავიდეთ, თუმცა ეს არ არის თვითგვემა, ეს არის ფაქტების ობიექტური შეფასება. ახლა ამაზე ლაპარაკი უბრალოდ შევწყვიტოთ და ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს პრობლემა. ჩვენ გვაქვს პრობლემა, რომელსაც ვაცნობიერებთ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯები, რომ ამ პრობლემებისგან გავთავისუფლდეთ. მთლიანად შეიძლება ვერ გავთავისუფლდეთ ვერასდროს. ესეთი პატარა ლუარსაბ თათქარიძე ყველა ჩვენგანში არის და კაცმა რო თქვას არაუშავს პატარა თუ არის. ხანდახან ესეთი ღვთაებრივი სიზარმაცის განცდაც არსებობს ხოლმე, მაგრამ როდესაც ეს უკვე გადაულახალ პრობლემად იქცევა, იმის წაყრუება უკვე აღარ შეიძლება. ახლა მოდი ერთმანეთს უთხრათ. კი, მაგრამ მართლა ასეთი ცუდები ვართ ჩვენა? რა თქმა უნდა, არა ვართ ჩვენ ასეთი ცუდები. საქართველოში, როგორც წეგან მე ვახსენე, არის უდიდესი ღირსება. უზარმაზარი ღირსება არის. მრავალგვარად გამომჟღავნებული. აბა მოდი ვეცადოთ, რომ ასევე რამდენიმე თეზისად გავიხსენოთ ჩვენი ხასიათის პოზიტიური მხარეები. პირველ რიგში ეს არის ბუნებრივი და ძალდაუტანებელი სურვილი სიკეთის კეთების. აი რაც უნდა არაბუნებრივად ჟღერდეს ახლა იმ ჩამონათვლის შემდეგ, რაც მე უკვე მოგახსენეთ, ქართველ კაცს აქვს სიკეთის კეთების რაღაცა განუზომელი, ზოგჯერ უაზრობამდე მისული სურვილი. თუმცა როცა სიკეთეს აკეთებს, არასდროს არ მიგიყვანს უაზრობამდე. აი თითქოს სიკეთის ემანაცია რაღაცა. ქართველი როდესაც სიკეთეს აკეთებს, ამას მარტო ეთიკური მხარე კი არ ახლავს, ამას ახლავს ესთეტიკური მხარეც. ის მარტო სიკეთეს კი არ აკეთებს, ამას ძალიან ხშირად ლამაზად აკეთებს ხოლმე. მშვენიერი საქციელით შეამკობს ხოლმე თავის გადაწყვეტილებას. და გარდა ამისა, ის სიკეთეს როცა აკეთებს, ის არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ მოყვას. ის გულისხმობს თავის ქვეყანასაც და ის გულისხმობს კაცობრიობასაც. აი ჩვენს ჰიმნში რო არის გამოყენებული აკაკის სიტყვები, ეს არის დასტური, მარტივი, კაფიო დასტური ამისა, რასაც მოგახსენებთ. ჩემი ხატია სამშობლო, სახატე მთელი ქვეყანა. ძალიან მნიშვნელოვანია. კეთილი. შემოქმედებითი სული. ეს არის ქართველი კაცის დამახასიათებელი. უნდა გითხრათ, რომ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში როა ნახსენები უდაბნოს ქალაქმყოფლობა, ეს მარტო გრიგოლისთვისება არ არის. უდაბნო არის უძველესი სიმბოლო, ეს რამდენიმე რაღაცის გამომხატველი გახლავთ, მაგრამ მათ შორის ეს არის ღვთის მადლ, სიკეთეს მოკლებული ადგილის განცდაც. და როდესაც უდაბნოში შემოდის ქალაქი, ქალაქი კი წესრიგს ნიშნავს, ხდება ქაოსის მოწესრიგება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ერთი მხარეა ამის და მეორე მხარე ის არის, რომ შემოქმედებითი აქტივობა ქართველების მთელი ისტორიის მანძილზე არის შესანიშნავი, განუმეორებელი. ძალიან ისეთი ინდივიდუალური კოლორიტით და ორიგინალურობით და მასშტაბურობით გამორჩეული არის ქართული ხელოვნება და ქართული კულტურა. აღმშენებლობის ძალიან ძლიერი იმპულსი არის ქართულ ხასიათში. გერონტი კიქოძე წერდა თავის დროზე წერილში ჩაქუჩიანი მამაკაცი, 1915 წელს არის დაწერილი ეს წერილი. ჩაქუჩიანი მამაკაცი ძველი საქართველოს ნათელი სიმბოლოა, ისევე როგორც მახვილიანი ან ჯრიანი მამაკაცი. ჩვენს ფანტაზიაში ნათლად ხედავთ იმ ძველ საქართველოს, რომელიც იბრძოდა და ოცნებობდა, მაგრამ ხშირად ვერ ვამჩნევთ იმას, რომელიც აზროვნებდა და მოქმედებდა. სამართლიანი შენიშვნა არის, რა თქმა უნდა.
კარგი. სრულყოფილებისგან სწრაფა. წეღან რაც ნეგატიურ კონტექსტში განვიხილეთ ჩვენ საყოველთაო ლიდერომანია საქართველოში. ამის გამოვლენა მაგალითად რამდენი აღარ მახსოვს 250-მდე პარტია არის საქართველოში დღეს. მოგეხსენებათ და ყოველს თავისი ლიდერი ხავს, რომელიც თავის პაწაცინა ვნებებს იკმაყოფილებს. 250 პარტია. წარმოგიდგენიათ ეს რა არის? 250 კაცს გონია რომ ის არის საქართველოს ხსნელი. ხო. სევდიანი რეალობაა, რა თქმა უნდა. ქართველი არის ყოველთვის მაქსიმალისტი. ყოველთვის მთელის დაუფლება სურს და არანაწილის. და ამას ძალიან ხშირად ახერხებს ხოლმე, იცით? ახლა, უყურეთ მაგალითად ვეფხის ტყაოსანში იდეალური ადამიანი წარმოდგენილია იდეალური სრულყოფილი მეჯნურის სახით. და ხანდახან შეიძლება ვინმეს გაუკვირდეს, კი, მაგრამ შეყვარებულ ადამიანს რა თუნდა ეს 10 თვისება, რაც აქა ჩამოყალიბებული. ერთი სიყვარული საკმარისი არ არის, გიყვარს და მორჩა. მაგრამ ხედავთ აქ რაზეა ლაპარაკი. მეჯნურსა თვალად სიტურფე მართებს მართ ვითამზეობა. სიბრძნე, სიუხვე, სიმდიდრე, სიყმე და მოცალეობა. ენა, გონება, დათმობა, მძლეთა მებრძოლთა მძლეობა და მე ნახეთ, აი მაქსიმალიზმის ად გამოსჩივს. ვისცა ეს სრულად არ ასჭირს, ერთიც რო აკლდეს. აკლია მეჯნურ ძნეობა. 10-ვე უნდა იყოს. ხო? გარგით. სულიერი არტისტიზმი ძალიან საინტერესო გამოვლენა არის საქართველოს ხასიათის, სხვათაშორის შესანიშნავი. მე არ მინდა ახლა აქ რაღაცა დავაკლო ამ ამბავს, მაგრამ მაინც ისე ზოგადად გეტყვით, რომ ეს გამოსჭვის ზოგჯერ იდეალურად, მაგალითად იგივე ავთანდილის სახეში გამოსჭვის შესანიშნავად, ეს რამდენიმე და ბევრი სხვა მაგალითი არსებობს, მაგრამ გამოსჭვის ხანდახან ირონიულადაც და ცოტა ისე დამცინავადაც, აი როგორც მაგალითად სოლომონ მორბელაძის ამბავია, სოლომონ მორბელაძის. ბედის წერასთან შეურიგებლობა შემდეგი თვისება პოზიტიური, ძალიან მნიშვნელოვანია. სულიერი ბორკილის ტარება ქართველი კაცისთვის არის მიზანშეუწონელი და მიუღებელი. ის არასდროს არ ზღუდავს საკუთარ მეს, არასდროს ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, არ უნდა რომ შეზღუდოს საკუთარი მე სხვისი ნებით, ასე ვთქვათ. არც საკუთარი ნებით არ ზღუდავს მანდა მაინც. ახლა ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ჩვენ უნდა გავიხსენოთ კაცმან საქმე მოიგვაროს, ვეჭ ჩუმუნვასა ეს რეს ჯობდეს. ეს ვეფხის ტყაოსნიდან და მეორე ახლა მერანი ხო თავისთავად ცხადია უნდა გავიხსენოთ და გავიხსენოთ. აქ ლაპარაკია შემწყნარებლობაზე, ლაპარაკია სხვათა კულტურის აღქმაზე, ლაპარაკია იმაზე, რომ ქართველი კაცი ყოველთვის ძმურად, მეგობრულად უყურებს სხვა ადამიანებს და მისთვის სიტყვა მოყვას ძალიან კონკრეტული მნიშვნელობა აქვს. მოყვასი არ არის მისთვის მხოლოდ ქართველი ან მხოლოდ ქრისტიანი და ამის შესანიშნავი დასტური გვაქვს ჩვენ დიდებული ვაჟა-ფშაველას ალუდა კეთელაურში. რას მიხვდა ალუდა კეთელაური, იცით? ძალიან ეს სხვა თემაა, მაგრამ ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ და ჩვენ დასასრულისკენ უნდა წავიდეთ. ალუდა კეთელაური მიხვდა ასეთ ამბავს, რომ ჯვარი, ეს ჯვარი, რომელსაც უამრავი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს მოგეხსენებათ, ერთ-ერთი თავისი ამ სიმბოლური მნიშვნელობით გამოხატავს შემდეგს, რომ ვერტიკალური ღერძი არის ადამიანის სწრაფვა ღმერთისკენ, ღვთის სიყვარული, და ჰორიზონტალური ღერძი არის მოყვასის სიყვარული, ანუ ზოგადად ადამიანის სიყვარული. სიყვარულის რელიგიაა ქრისტიანობა, მოგეხსენებათ თქვენ. თუმცა ხანდახან ზოგიერთები ამ ბოლო დროს სხვაგვარად მეტყველებენ და სხვა ტენდენციებს ამკვიდრებენ, მაგრამ ქრისტიანობა არის სიყვარულის რელიგია. ერთხელ როდესაც იესოს კითხა ერთმა კაცმა: მოკლედ მითხარი, რა არის კი, მაგრამ ის რასაც შენ ხადაგებო, მან უთხრა: მოკლედ, გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს ადამიანი. ჯვარი გამოსახა თავის პასუხში. მაგრამ რა ხდება მაშინ, როდესაც მოყვასის სიყვარულს
გამოაკლებ ამ ჯვარს, ხელში შეგრჩება მაშინ ეს ჯოხი, რომელსაც თან ღვთის სიყვარულის სახელით ჩასცხებ, ვისაც გინდა თავში იმას. ამის გამოცდილება ჩვენ უკანასკნელ დროსაც გქონდა. ამას მივყავართ ფანატიზმამდე. თუ კი ღვთის სიყვარულს გამოაკლებ, ადამიანის სიყვარულს, ეს ფანატიზმია. როდესაც შენ ადამიანებზე ზრუნავ ისე, რომ ადამიანებს გამოაკლებ ამ ფიქრს, ეს არის დამღუპველი. და ალუდა კეთელაური სწორედ ამას ამბობს: ვისაც მტერობა მას წყურდეს, გააღოს სახლის კარია, სისხლ დაიგუბოს კერაში, თვითონაც შიგვე მდგარია, და ასე და ასე შემდეგ. თუ კი შენ მოყვასში მტერს დაინახავ, თუ კი შენ მუდმივად იმაზე იფიქრებ, რომ აუცილებელია დათრგუნო ეს ადამიანი, იმიტომ რომ შენი მტერია, თუ კი შენ იმაზე არიზრუნებ, რომ გაუგო მას, მაშინ ასეთ ცხოვრებას მუდმივად მივყავართ ჩვენ დაუსრულებელი მტრობისკენ და სისხლის ღვრისკენ. და აი როგორ ამბობს, კარი უნდა გააღო მაშინ სახლის და სისხლი დააგუბო იქა, და იქ ჭამო, იქ სვა, იქ დაიძინო და იქ იცხოვრო. საერთოდ რა საშინელი სურათია კაცი ჭამეობისა. დასასრულს მე გეტყვი თქვენა, რომ ჩვენ გვაქვს აქ კიდევ, რა თქმა უნდა, თვითშეწირვის გამოვლენაზე ლაპარაკი, რაინდულ სულზე ლაპარაკი, მეგობრობაზე ლაპარაკი, ქალის პატივისცემაზე ლაპარაკი. ეს უნდა გაუმეოროთ ხშირად იმათ, ვინც ამ ბოლო დროს ქალებს ესე ეპყრობა ხოლმე, და არაერთი მაგალითი ვიცით ჩვენ, როდესაც თრგუნავენ ქალის ნებას და ცდილობენ, რომ ესე იბატონონ მასზე. სხვათაშორის ვილჰემ ჰუმბოლდტს, დიდ გერმანელ მეცნიერს, აქვს ნათქვამი: ხალხთა ზნეობრიობა მჭიდროდ არის დაკავშირებული ქალის პატივისცემასთან. და საქართველოს ისტორია გვასწავლის ჩვენ, რომ ეს არ გვესწავლებოდა ჩვენ არასდროს, მაგრამ სამწუხაროდ ბოლო დროს მართლაც სასწავლებელი შეიქმნა. და ასე და ასე შემდეგ, ამაზე აღარ ვილაპარაკებ. არსებობს ასევე ეგრეთ წოდებული ორგემაგეთვისებები, რომელიც შეიძლება ნეგატიურ კონტექსტშიც დაინახო და პოზიტიურშიც. ეს არის მოწინააღმდეგე შესაძლოა მტრის ღირსების დანახვა, თუმცა ეს შეიძლება ხანდახან ცუდ შედეგამდე მიმყვანი იყოს. ხასიათის მოქნილობა და ელასტიურობა ხანდახან ეს აუცილებელია და ხშირად აუცილებელი, როდესაც ამ შენ ისტორიის განმავლობაში ამდენი იმპერიის პირისპირ იდექი. რასაკვირველია ხასიათის მოქნილობა და სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილებების მოქნილობა აუცილებელია, დიპლომატიურობა აუცილებელია, მაგრამ ეს არ უნდა მიდიოდეს პრინციპთა უარყოფამდე. ჭირთა თმენა, კარგია ჭირსაშიგან გამაგრება, ასრე უნდა ვითქვით კირსა, მაგრამ ილია ჭავჭავაძე რომ ამბობს: ბედნიერ ერში ყოვლად მთმენი, ვით ჯორცხენიო, ეს უკვე აღარ ვარგა. და ასე და ასე მისანდობლობა, მაგალითად. აი ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ ყოველთვის მივაჩნდით ჩვენს მეზობლებს, ბევრ ჩვენს სტუმარს, იმ ადამიანებად, რომელსაც შეიძლება ენდოს კაცი. მაგრამ მეორე მხრივ, ნახეთ, მონღოლი მოხელის გარკვეულ, ასე ვთქვათ, ინფორმაციას, რომელიც მან ბათო ყაენს მიაწოდა, მისი როგორი ბრძანება მოჰყვა. ჯერ წაგიკითხავთ, რა ინფორმაცია მიიღო ბათო ყაენმა თავისი მოხელისგან: ქართველნი სრულად მოვიდეს, რომელთა აქვს ჯული კეთილი და ტყუილსა ელტვიან, ანუ არიტყვიან ტყუილს, წამვლელი არცა თუ სახელი იდების მათ შორის. და მისი ბრძანება: უკეთუ ნათესავი ქართველთა ეგევით არი არს, ბრძანებ რათა ყოველთა ნათესავთა, რომელნი არიან მორჩილებასე ქვეშე მოღოლთა, უმჯობეს და უწარჩინებულეს იყვნეს, გამოგვარჩია დამონებულ ხალხთაგან. და მოღოლთა თანამხედართა აღრაცხონ, მამული და საქონელი მათთა ხელთა შინა იყოს და ყოველსა შინა მისანდოდ იყვნენ. ეს წერია იგივე ასლოვან მატიანეში, რომელიც მე რამდენჯერმე გიხსენეთ თქვენ. ახლა კითხვები ჩნდება: დაპყრობილ ხალხებში ასე რომ გამოგარჩევენ და ყველაზე სანდოდ მიგიჩნევენ, ეს კარგია თუ ცუდი? ამაზე შეგიძლიათ თქვენ
იფიქროთ. კარგით, აი მოდით უღარ გავაგრძელებთ ახლა ჩვენ ამ საუბარს, ეს საუბარი შეიძლება დაუსრულებლად გაგრძელდეს. უამრავი მასალა არსებობს, უამრავი კვლევა არსებობს ამ საკითხებთან დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ჩვენ იმის მეასედიც არ ვახსენეთ დღეს, მაგრამ ზოგადი სურათი შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს და დასკვნის სახით შეიძლება ჩვენ ერთმანეთს უთხრათ ასეთი რამ. მოდი შევისწავლოთ ეს წიგნები, რომლებშიც ჩვენი წინაპრები ლაპარაკობენ საკუთარ თავზეც, მათ წინაპრებზეც და შთამომავლებზეც, ანუ ჩვენზე ლაპარაკობენ. მოდი კარგად გავაანალიზოთ, რომელი თვისება შემოგვრჩა ჩვენ დღემდე, ისეთი რომელიც არ მოგწონს. და მოდი ერთმანეთს უთხრათ ისიც, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი სკოლები და ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი საზოგადოება და ისეთი სახელმწიფო, რომელშიც და რომლებშიც ჩვენი ის თვისებები წამოვა წინაპლანზე, რომელიც ბოლოს ვახსენებ და რომელიც მოგწონს, და შეძლებს დაგვარად შეუზღუდავთ იმათ, რომლებიც არ მოგწონს და რომლებიც ჩვენი ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე მხოლოდ დამაბრკოლებელ გარემოებებად გვექცეოდა ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. Thank you.